არის სხვადასხვა არის მეგრული ჯიშის პამიდორი და კიტრია ჩამოვიტანეს საქართველოდან და უკვე 3-4 კვირა რაც თავქესე და განახეთ კიდევაც ეს არის ესეც უკვე ესეთი ზომის კიტრი და პამიდორები ჯერ პატარა, მაგრამ ესენიც გაიზრდება და ყველა ვისაც შეიძლება ავტომატურად ვაძლევთ ასევე მოვლის ინსტრუქციას და ვისაც საშუალება არ აქვს სიტყვაზე ბაღში დარგოს, შესაძლებელია ასევე დიდ ქოთნებში აივნებზე მოიყვანონ მოსავალი, ქართული მოსავალი და მე მიდაკიდან ყველას ძალიან დიდი მადლობა გადავხადო აი ამ ხარდაჭერისთვის, ამ ქართული სულისკვეთებისთვის, ამ ზაობისთვის, როდესაც ჩვენს ქვეყანას, ჩვენ სახელმწიფოს ჭირდება დახმარება, ისინი დაუსარეთ აკეთებენ ამ საქმიანობას და ეს ნამდვილად შესაძლებელია და ვფიქრობ რომ მსგავსი სახის აქციებს სისტემატურ ხასიათს მისცემს ჩვენი სათვისტომო, ჰანოვერის სათვისტომო და ასე დაუდგებით ჩვენ საქართველოს მხარში ყოველთვის.